სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ ორგანიზებული მედია ტური კახეთში გრძელდება. ჟურნალისტები დღეს მეღვინეობა ხარებას ტურისტულ კომპლექსებს სტუმდნენ და საწარმოს გვირაბი დაათვალიერეს. გვირაბი 15 მონაკვეთისაგან შედგება, სადაც ღვინოები დასაძველებლად ინახება. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით წელს გლეხებისაგან ყურძენს 70 საწარმო და 76 კომპანია იბარებს. სამოცდაათამდე კომპანია ჩართული და დღეს მდგომარეობით 55,000 ტონა ყურძენი არის უკვე ჩავარებული ფერმერებისა და გლეხების მიერ. ლევანდელი თველი არის პრინციპულად განსხვავებული რამოდენიმე ფაქტორის გამო. ერთი რომ ჩვენ შევქმნით ხელმისაწვდომი ფინანსური რესურსი მეღვინეთათვის, რათა მათ აიღონ 15 თვიანი არა უმეტეს 6%-ის წლიური სესხები და შეძლონ ყურძენის შესყიდვა. ასევე სუბსიდირების მექანიზმი შეიცვალა, ვაუჩერების ნაცვლად ხდება ირიბის სუბსიდირება კომპანიების, ღვინის გადამამუშავებელი კომპანიების გავლით. ეს არის მედია ტური, რომელიც მოაწყობს სპეციალურად ჟურნალისტებისთვის, მონაწილეობთ რთველში, რაც არის ძალიან საინტერესო პროცესი, ასევე ჩვენ ვნახეთ ცოტა ხნის წინ საწნახელში ღვინის დაწურვა, მივიღეთ მონაწილეობა ასევე ღვინის დეგუსტაციაში. ჩვენ დავათვალიერეთ, როგორ ხდება ღვინის დეგუსტაცია, მივიღეთ რთველში მონაწილეობა და ეხლა ვწურავთ საწნახელში ყურძენს, ძალიან მაგარი პროცესია. პირველად არ ვიღებ, მაგრამ ეხლა რაღაცა განსაკუთრებული გრძნობა არის, იმიტომ რომ შენ მოკრეფილ ყურძენს წურავ შენ და ხედავ მის შედეგს, როგორ გამოდის რაღაცა ეს ფთიური წვენი ყურძნიდან. ძალიან მაგარია. ეს ერთ-ერთი გამორჩეული ღვინის კომპანია საქართველოში. კომპანიას გააჩნია თავისი ძალიან კარგად მოვლილი ვენახები, როგორც კახეთში, ისე დასავლეთ საქართველოში და ფაქტიურად კომპანიას აქვს უნიკალური პორტფელი. შეიძლება თქვენ თვითონ ნახოთ და აგემოვნოთ, კომპანია აწარმოებს იშვიათი ქართული დასავლეთ საქართველოს ჯიშებისგან რამოდენიმე დასახელების ძალიან მაღალხარისხიან კარგ ღვინოებს.